კულტურის ცენტრის მონიტორინგი ჯგუფის ხელმძღვანელმა სოფიო კოსტავამ და სათემო ლიდერმა მარი დონდოლაძემ განახორციელეს. მათ ცენტრის როგორც სამართლებრივი დოკუმენტაცია, ისე პროგრამული საქმიანობა შეისწავლეს და შესაბამისი რეკომენდაციებით შეიმუშავეს. Თითოეული შენიშვნა და რჩევა ცენტრის ხელმძღვანელს კოპა ბანძელაძეს გააცნეს და ერთმანეთს მომავალ თანამშრომლობაზეც შეუთანხმდნენ. Მიუხედავად იმისა, რომ იყო რაღაცა პრობლემები, რაც ძირითადად ეხებოდა მარტში მომხდარი ხანძრის დროს დამწვარ დოკუმენტაციას, მიუხედავად ამისა, მაქსიმალურად ყველა დოკუმენტაცია მოიძიეს და მოგვაწოდეს, რაც კი შეიძლება რომ გამოგდგომოდა მონიტორინგისთვის. რაღაც ისეთ ხარვეზებს, მნიშვნელოვან ხარვეზებს ნამდვილად არ გადავწყდომი ვართ, უფრო არის ტექნიკური მცირე პრობლემები, რომელიც სრულად მოგვარებადია და დარწმუნებული ვარ, რომ კულტურის ცენტრიც გაითვალისწინებს ჩვენ რეკომენდაციების უმეტესობაზე. საინტერესო იყო ეს პროექტი ჩემთვის პირადად. რაც შეეხება რეკომენდაციების ნაწილს, აქ რაც არის მითითებული, ნუ ბევრ შემთხვევაში ზოგიერთი მართლაც გასათვალისწინებელი არის, ზოგიერთი ნაწილი, რაც თქვა ჩემი აზრით, რაღაც საკითხები არის, რომელშიც შეიძლება ვეთანხმებოდე, შეიძლება და არ ვეთანხმებოდე. დავეთანხმები ერთ ხელშეკრულებას, რაც არის იქ მითითებული, რომ შესაძლებელია თქვა, რომ ამ ხელშეკრულება უბრალოდ სწორად არის გაკეთებული, მაგრამ შესაძლებელი არის იქ, რომ თქვა ჩაემატოს ერთი გრაფა. ამ შემთხვევაში დამატებით თანხასთან დაკავშირებით ეს, ვფიქრობ, რომ გასათვალისწინებელი იქნება. IP, რომელიც ოზურგეთის ფოლკლორულ ანსამბლებს აერთიანებს, 2007 წელს დაფუძნდა. ჩამოყალიბების მიზანი კი მის ბენეფიციართა პოპულარიზაცია, შემოქმედებით ნიჭის მქონე ადამიანების გამოვლენა და რეალიზაცია. 2011 წლის 5 მარტს ცენტრის შენობა ხანძარმა გაანადგურა. დღეს IP თეატრის შენობაში მოღვაწეობს და ახალი ოფისის რემონტის დასრულებას ელოდება.